აჭარის სახელმწიფო ანსამბლმა ხორუბმა მსახიობ გიორგი ყორღანაშვილის დასახმარებლად ოზურგეთის ალექსანდრე წუწუნავას სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში საქველმოქმედო კონცერტი გამართა. მაღალმხატვრული შესაძლებლობების მქონე აჭარის ხალხური ცეკვების სახელმწიფო ანსამბლის საქველმოქმედო მისიით მსახიობ გიორგი ყორღანაშვილის სიცოცხლის გადასარჩენად ოზურგეთის მაყურებლის წინაშე მთლიანი პროგრამი წარსდგა და ცოცხალის შესრულებით ბენთან ერთად საქართველოს კუთხეების თითქმის ყველა საცეკვაო კომპოზიცია წარმოადგინა. კონცერტმა აპლოდისმენტებისა და ოვაციების ფონზე ჩაიარა. ძალიან კარგი კონცერტი იყო, ვისი ამოვნე, ესე თუ დადებითი ენერგია მოდიოდა სცენიდან. ძალიან კარგი ესეთი კონცერტები რომ იმართება. აღსანიშნავია, რომ საქველმოქმედო კონცერტი იყო. ეს ანსამბლი არაერთხელ გვინახავს ჩვენ. დღეს და გულშინდელი შექმნილი არ არის, წლების მანძილზე იქმნებოდა. და ჩვენს მოლოდინს გადააჭარა ალბათ კიდევ ერთხელ მათმა ულამაზესმა და ბრწყინვალე შესრულებამ. გურიაში წარსდგე, დაიმსახურო მაყურებლის ტაში და გურცფერლი ტაში ნამდვილად. ესე იული არ არის. ძველი საქართველოს მოცული არის იმ ძალიან დიდი გაჭირვებისა, რაც ჩვენს ავატყოფ ვის ჭირდება და ამისათვის გადავწყვიტეთ საქველმოქმედო კონცერტის ჩაკვეტარებინა. ძალიან მომწონს მაყურებელი გულითადი მიღება და ძალიან დიდ სიტყვას ავლენენ და სამისოდ ჩვენი მოცეკვაების სახიობებიც განწყობილი არიან ძალიან მაღალ დონეზე. აჭარის ხალხური ცეკვის ანსამბლი ხოლმე ქველმოქმედებას მსახიობ გიორგი ყორღანაშვილის დახმარების მიზნით საქართველოს რეგიონებში კვლავ გააგრძელებს.